მოგესალმებით ვით ჩემო მეგობრებო, ტარო სახის სტუმრებო, ტარო სახის გამომწერებო. თქვენ იმყოფებით ტარო სახლზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. ფინანსური მდგომარეობა, კარიერა, ბიზნესი და პირად საკითხებზე მოკლედ. ერთი კვირის მანძილზე, როგორ ხედავთ თქვენ? კარტი, როგორ ხედავთ ერთი კვირის მანძილზე თქვენს ფინანსურ შემოსავალს? შეიძლება ამ ერთი კვირის მანძილზე ხდებოდეს რაღაცის დაგეგმვა, რაღაც ახალი სამსახურის შოვნა, ასე ვთქვათ, სამსახურიდან სამსახურში გადასვლა, პროექტები, ხო? ნახოთ ამ ყველაფერს როგორ ხედავს კარტი. როგორ ხედავს? თქვენს თვალწინ ამოვიღებ. თქვენს წინაშე ახალი დასტა. და თქვენს თვალწინ ამოვიღებ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ესე იგი, როგორ ხედავს კარტი თქვენს ფინანსურ მდგომარეობას, კარიერას, ბიზნესს, აი ამ ერთ კვირაში? ამ ერთ კვირაში რაღაცა გაირკვევა, შეიძლება ახალი სამსახური, ახალ სამსახურშიც მოგიწიოთ გადასვლა, ან რაღაცის დაგეგმვა ხდება, გესმით, რაღაცის დასაწყისია. რაღაცის დასაწყისი და შეიძლება უკვე ხედავთ კიდევაც აი ამ პირველი რაღაცა ნაყოფის ნიშნებს, აი მოგების ნიშნებს ხედავთ უკვე ამას და გრძნობთ თქვენც და რაღაც ერთგვარი ისა გაქვთ, რა ქვია, სიხარული. აბა შემდეგ ვნახოთ, როგორ გაამართლებს ეს თქვენი პროექტი. როგორ გაამართლებს? ძალიან სტაბილურად, ძალიან კარგად გრძნობთ თავს, ორიანის თასები ჩანს, ნახეთ, აი ორიანის თასები. და ვნახოთ, რას მოგიტანთ შედეგი. შედეგი, რა შედეგი დაიდება? რა შედეგი დაიდება? კმაყოფილება, ოთხიანის კვერთხები. კმაყოფილება თქვენი აი ამ საქმიდან. ნახოთ ახლა ერთ თვეში როგორ იგრძნობთ თავს თქვენ ამ საქმიდან. აბა ნახოთ. ერთ თვეში ექვსიანის კვერთხები. აქ ჩანს რაღაცა ცვლილება, ცვლილებების პერიოდია, მიგრაცია. ან რაღაც დეკორაციების პერიოდი, დეკორაციების რაღაც პერიოდია თქვენს ამ ფინანსებში, კარიერაში, ბიზნესში. ნახოთ, აბა ეს დეკორაციები და ცვლილებები რას მოიტანს თქვენთვის? ეს არის ოთხიანის მონეტები, ისევ წარმატება, ოთხიანის მონეტები. ეს არის წარმატება, მაგრამ როგორი რაღაცაა, იცით? რაღაც ხელმომჭირნეთ ყოფნას, რომ გირჩევთ კარტი. ხელმომჭირნეთ, რომ ხელგაშლილად არ იყოთ, რაღაცა ისეთი სიტუაცია. შემდეგ ვნახოთ, აბა წლის ბოლოს, ესე იგი ჩვენ კი ვსაუბრობთ ერთ კვირაზე, მაგრამ უკვე გავედით ერთ წელზე. აბა ვნახოთ, წლის ბოლოს თქვენი ბიზნესი, თქვენი პროექტები როგორ იქნება? ხუთიანის ხმლები, რაღაც წლის ბოლოს უკვე ჩანს რაღაც ცოტა ისეთი ცირე უსიამოვნება, ცირე რაღაც კონფლიქტური სიტუაცია ჩანს ფინანსებთან დაკავშირებით. აბა ვნახოთ, როგორ დააღწევთ თავს თქვენ აი ამ ფინანსებს, ამ ფინანსურ გაუგებრობას. ოთხიანის თასები ამოვიდა. ოთხიანის თასები ეს ნიშნავს, რომ რაღაცა სიტუაცია კარნახობთ სხვანაირად მოქცევას და ეს არ გაწყობთ თქვენ. არ ღებულობთ აი ამ სიტუაციას, რაღაცა მიუღებელია თქვენთვის. აბა ვნახოთ შემდეგ რა ხდება, რა ხდება შემდეგ. შვიდიანის მონეტები ჩანს ისევ თქვენი მონდომება, რაღაც ისე წაიყვანოთ ეს საქმე, როგორც ადრე იყო და ისევ დაუბრუნოთ ეს თქვენი საქმიანობა თავის პირვანდელ წარმატებას. აი ნახეთ, პირვანდელ წარმატებას დაუბრუნდეს. და ზოგადად საერთოდ როგორ გხედავთ, აბა ნახოთ კარტი, როგორ გხედავთ თქვენ ამ რა ქვია, კარიერასთან მიმართებაში, როგორ ხედავთ თქვენს წარმატებას, როგორ ხედავს? აბა ნახოთ. აი ნახეთ, თქვენს გვერდით არის
სამყარო, სამყაროს ძალები, იცით რა არის, მინიშნებების სახით, მინიშნებების სახით გზადაგზად თქვენ იგებთ და ხვდებით ინტუიციურად თუ როგორ უნდა მოიქცეთ, როგორ უნდა წარმართოთ საქმე. აქ საუბარი მაქვს სავარაუდოდ ადამიანზე, რომელიც არის ფხიზელი ადამიანი, არც ეწევა, არც სვავს და ის ყოველთვის აკონტროლებს თავის საქმეს და საქმის კურსშია, ასე ვთქვათ. ხო, აი ესეთი ადამიანი. აბა ვნახოთ, როგორ გადაარჩენთ თქვენ აი ამ თქვენ საქმიანობას. გადაარჩენთ ჩვენივრად კარგად, არ არის გამორიცხული, რომ ქალბატონიც იყოს ჩარეული ამ საქმეში და მისი დახმარებითაც თქვენ ეს დაგეხმარებათ, ეს პიროვნება თქვენ. და ვნახოთ შემდეგ, როგორ გამოდიხართ აი ამ სიტუაციიდან. მე ამას ვამბობ იმიტომ, რომ წლის ბოლოს ჩანს ცოტა რაღაც პატარა ცვლილებები თქვენს აი ამ საქმიანობაში. და ვნახოთ აბა შემდეგ წლის ბოლოს როგორ, აი წლის ბოლოს თქვენი კმაყოფილება ჩანს. მადლობა ღმერთს, თქვენი კმაყოფილება ჩანს წლის ბოლოს. აი ეს შეგიძლიათ ეს დასკრინოთ, ეს ორი არგანი. ეს როგორც თქვენთვის წარმატება, კარიერული წარმატება ბიზნესში, საქმიანობაში. პროგრამა შედგა ერთგვარი კაროლის კვერთხები და ათიანის თასები. შემდეგ გადავიდეთ მოკლედ შევეხოთ პირად საკითხებს. მოკლედ შევეხოთ. ვნახოთ. ერთი კვირის პერიოდში და შემდეგ გადავწყვეტთ ერთ წელზედაც. მოკლედ, ზოგადად. ზოგადად ნახოთ აბა პირადი საკითხები. ვნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ეხლა, როგორ ხედავთ ამ პერიოდში, როგორ ხედავთ. შვიდიანის მონეტები. აბა ეს არის სიტუაცია. შვიდიანის მონეტები, როცა რაღაცაზე ხართ გულდაწყვეტილი. ურთიერთობაზე, ძირითადად აქ ურთიერთობაზე ვსაუბრობთ. გულდაწყვეტილი ხართ, რაღაც ამაგი გაქვთ ჩადებული ამ ურთიერთობაში, ამ პიროვნების მიმართ. რაღაც სიყვარული გაქვთ, გრძნობა გაქვთ, დრო გაქვთ, ხო? დრო და აი ამ ყველაფერზე რაღაცა გულდაწყვეტილი ხართ. აბა ვნახოთ, რა შედეგს გამოიღებს ეს ურთიერთობა. რა შედეგს გამოიღებს? ცხრიანი თასები. ფიზიკურ დონეზე კმაყოფილებას, კი ბატონო, ფიზიკურ დონეზე მხოლოდ. აბა ვნახოთ შემდეგ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ, ამ ერთი კვირის გადასახედიდან როგორ ჩანს აბა. იცით რა არის, თქვენს მანიპულაციას ახდენს ეს ადამიანი. იცის, რომ თქვენ გიყვართ ის და ეს ერთგვარი მაგიური ზეგავლენაა თქვენზე, ენერგეტიკულ დონეზე, ტელეპატიურად მოქმედებს ეს ადამიანი თქვენზე. თქვენ გიყვართ და მან ძალიან კარგად უწყის, რომ თქვენ ასე ხართ მის მიმართ დამოკიდებული. აბა ვნახოთ შემდეგ, ამ ერთი კვირის გადასახედიდან ახლა გადავინაცვლოთ ამ ერთ თვეზე. ერთი თვე, უახლოესი ერთი თვე. ნახოთ თქვენი განცდები ჩანს აქ. თქვენი განცდები და ცოტა იყოს ცრემლიც, ნერვიულობა ჩანს და თქვენი მონდომება, რომ რამენაირად დაიბრუნოთ ეს ურთიერთობა, ასე ვთქვათ. აბა ნახოთ შემდეგ. გადავიდეთ წლის ბოლოზე, მაგალითად, აი წლის ბოლოს როგორ იქნება, ხო? წლის ბოლოს რა ვქნა ახლა, გაჩვენოთ თუ არ გაჩვენოთ ახლა ეს ინფორმაცია. წლის ბოლოს ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. მოდით ამას მე ჩემთვის შევინახავ და შევეკითხოთ, რამდენად თქვენთვის არის ეს რამდენად ბედია ეს თქვენი. აბა ვნახოთ, რამდენად თქვენი ბედია, როგორ ხედავს ტარო. აი ნახეთ, აქ ამოვიდა ვალეტის გული. ეს არის შეუნგარი პიროვნება, რომელიც არ არის მზად ოჯახური ურთიერთობისთვის და ეს უფრო მოიაზრება როგორც გართობის ადამიანი. ნახოთ აბა შემდეგ მასთან დაოჯახების პერსპექტივა.
მასთან დაოჯახების პერსპექტივა. დაოჯახების პერსპექტივაზე რა გითხრათ, მაგრამ გასეირნების და რომანტიული ურთიერთობის პერსპექტივა კი არის. ხო, აბა ვნახოთ შემდეგ რამდენად როგორ რა დავსვათ, ახლა რა შეკითხვა დავსვათ. რამდენად ერთგულია ეს პიროვნება თქვენთვის? ვიცით რა არის აქ ჩანს მესამე პიროვნება ქალბატონის სახით რაღაცა თქვენ შორის შავგრომანი ქალბატონია და ამ პიროვნების გრძნობები მის მიმართ ნახოთ, ეს არის ხუთიანის მონეტები. იცით, ეს ქალბატონი არის ჩაჩხერილი, მაგრამ ამ პიროვნებას მაინც და მაინც ზიდად არ უყვარს ეს ქალბატონი. უბრალოდ თვითონ ეს ქალბატონია ჩაჩხერილი. უნდა რომ გააფუჭოს ეს ურთიერთობა გესმით. აი, თქვენთვის წართმევა უნდა თითქოს აი ამ თქვენი პარტნიორის, მაგრამ არ გამოუვა არაფერი, იმიტომ რომ ამ პიროვნებას არ უყვარს ეს გოგო. აბა ვნახოთ, მასთან რა პერსპექტივა აქვს, აი ამ გოგოს რა პერსპექტივა აქვს ამ თქვენს პარტნიორთან. არაფერი პერსპექტივა არ აქვს. მარტო ერთი სურვილი აქვს, რომ მასთან იყოს ინტიმურ კავშირში, მეტი სხვა არაფერი არ გამოუვა. შეიძლება ერთი ურთიერთობა კონდეს და ამითი მორჩება ყველაფერი. აბა ვნახოთ, კიდევ შევხედოთ ამ ადამიანის გრძნობები თქვენს მიმართ. ნახეთ რა ხდება. ამ ადამიანის გრძნობები, შეიძლება ეს ადამიანი იყოს ალკოჰოლზე დამოკიდებული ან ნარკომანიაზე, ნუ ახლა მძიმე ნარკომანიაზე არა, მაგრამ მოსაწევზე. ხო, და როცა არის აი ამ ალკოჰოლზე გავლენის ქვეშ, ხო, მაშინ უფრო თბილია თქვენს მიმართ, თორე ისე ამის გარეშე, ალკოჰოლის ან მოსაწევის გარეშე რაღაც არ არის საინტერესო. თითქოს რაღაცა შარმიც ეკარგება. აბა ვნახოთ შემდეგ. მაინტერესებს მე. რას მოგიტანთ ამ პიროვნებასთან ურთიერთობა თქვენ? Ну, ამ პიროვნებასთან ურთიერთობა თქვენ მოგიტანთ აი ასეთ სიხარულს, კი ბატონო, მაგრამ ეს ტაროში ზოგადად მოიაზრება როგორც ორგულობაც, პიროვნება, რომელიც არის ორგული, არა ერთგული. ხო? აბა ნახოთ, ერთ წელიწადში როგორ ხედავს კარტი თქვენს ურთიერთობას? ერთ წელიწადში განცდები. აქ ჩანს თქვენი განცდები. და თქვენ ფიქრობთ უკვე როგორ მოიქცეთ ამ ურთიერთობიდან გასვლას ფიქრობთ. ხო, აი რაღაც ესეთი სიტუაცია. როგორც გრძელვადიანი ურთიერთობა, აბა ვნახოთ როგორ ხედავს აბა კარტი. როგორც გრძელვადიანი, არა. გრძელვადიანი ურთიერთობა ეს არ იქნება. სიცრუეში ამოვიდა. ნახეთ, გრძელვადიან ურთიერთობასთან დაკავშირებით რომ დავსვი შეკითხვა, სიცრუეში ამოვიდა ეს ინფორმაცია, ეს პასუხი. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა და ვისაუბრეთ ფინანსური მდგომარეობა, კარიერა, ბიზნესი და პირადი საკითხებიც მოკლედ. ზოგადად. მადლობა ჩემო კარგებო, რომ ისმინეთ, რომ მიყურეთ, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწკაპეთ, მოიწონეთ, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენი მხრიდან, როგორც მადლიერების გამოხატულება ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. ტაროსთვის არის აუცილებელი, რომ უკეთესად იმუშაოს. ჩემთვის, როგორც შუამავალისთვის, თქვენსა და ტაროს კარტ შორის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა და ბედნიერება. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და თქვენთვის თქვენსავე შეკითხვებზე გავშალოთ კარტი, თუნდაც ტარო. და ამ ინფორმაციით იქნებთ გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და მშვიდობიანი დღეები ქონოდეთ. აი ასეთი დღეები, როგორც აქ ჩანს. მშვიდობიანი, სიხარულით სავსე. მომავალ შეხვედრამდე.